გამოგესალმებით, მოგესალმებით, მადლობა რომ გვისმენთ და გვიყურებთ პლატფორმებზე იმედი ჯი, მაივიდეო ჯი, ასევე მაგთის IP ტელევიზიით 53 არხზე და რადიო იმედის Facebook გვერდზე. 27 ოქტომბერს თბილისის სახელმწიფო საკონცერტო დარბაზში ჩარტების ლიდერი იტალიელი ვოკალისტის სოულისა და პოპის ერთ-ერთი საუკეთესო შემსრულებლის მარიო ბიონდის შემოქმედებითი საღამო იმართება. მუსიკოსის წლევანდელი საგასტროლო ტურნე საკმაოდ დატვირთულია და მნიშვნელოვანია, რომ ევროპის 5 წამყვან ქვეყანას და 23 ქალაქს ჩვენი დედაქალაქიც უერთდება და ჩვენი სტუმრები არიან ანი ლაღიძე, საპროდიუსერო კომპანია თაგის არტის დირექტორი და ინა ცერცვაძე, კონცერტის საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელი. მოგესალმებით მეგობრებო, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ყოველთვის მიხარია თქვენი აქ ყოფნა, იმიტომ რომ ვიცით, რომ ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო თემებზე უნდა ვისაუბროთ იმ სფეროში, რომელიც შემიძლია ვთქვა, რომ თქვენი კომპანიისთვის პრინციპში და ჩვენი საზოგადოებისთვის ერთგვარად დამაკავშირებელი ხიდია. გვაქვს შესაძლებლობა უკვე წლებია შევხვდეთ და გავიცნოთ ნამდვილად მსოფლიო ვარსკვლავები და მე მგონი ასეთ შემთხვევასთან გვაქვს ისევ 27-ში საქმე, ხო მანი? დიდი მადლობა ბატონ დავით, მინდა მივესალმო და მადლობა უთხრა მარაჩეულებრივი წარდგენისთვის და მინდა რადიო მსმენელს ასევე ვუთხრა, რამდენად საამაყოა თქვენ გვერდით ჯდომა. როგორც რესპონდენტი. სანამ დავიწყებდით სტუმრის შესახებ ინფორმაციის გაცემას, მინდა თქვენი ეთერის მეშვეობით დიდი მადლობა გადაუხადო იტალიის რესპუბლიკის წარმომადგენლობას საელჩო საქართველოში, იმიტომ რომ გადახედოთ ბოლო წლებში მათ მხარდაჭერით განხორციელებულ კულტურულ ღონისძიებებს, აი მართლაც აპლოდისმენტის ღირსი არის ეს წარმომადგენლობა, ანუ სახელმწიფო როგორც იტალია საუკეთესო იქ, როგორ გითხრათ, მათი ამბიცია ხო არის, რომ ყველგან და ყოველთვის უნდა შეინარჩუნონ ხარისხი. ეს ხარისხი ნარჩუნდება, მე არ შემილი არ დავასახლოთ ჩემი კოლეგების მიერ განხორციელებული ფესტივალები, ეხა დასრულდა ძალიან წარმატებით, დიდი წარმატებით ღამის სერენადები და რომ გინახათ, როგორი კალიბრის არტისტები წარადგინა იტალიის საელჩომ, აი ეხლა უკვე შემილია გადავიდეთ ჩვენს სტუმარზე. ირინასთან შემდეგ გადავალთ, მოდი ჯერ ვისაუბროთ თავად ამ არტისტზე, ვისთან გვაქვს შეხება, რამდენად ვიცნობთ და რას ველოდებით 27-ში და შემდეგ თავად თაგის არტზე და მის ძალიან მდიდარ წარსულზე ირინასაც ვასაუბრებთ. Дато, იცით 27 ოქტომბერი ეს მარიო ბიონდისთვის, რომელიც მართლაც თქვენ თქვით, რომ ჩარტების ლიდერია დღემდე, მან პოპულარობის პიკს მიაღწია 2010 წელს, იმიტომ რომ ძალიან ისეთ სერიოზულ გავლენიან მუსიკოსებთან მოუხდა ალბომების ჩაწერა და წლების განმავლობაში, როდესაც სიმღერა ინარჩუნებს ხო პოპულარობას, შეიძლება ვთქვათ ერთ წელს გამოსცი ალბომი, ვთქვათ 3 წლის განმავლობაში მოედოსის მსოფლიოს, 3 წლის შემდეგ კიდევ ახალი ალბომი გამოსცი და ზოგადად 1-2-3 სიმღერა შეიძლება ალბომში ჰიტი იყოს, მაგრამ თლიანად, როდესაც ვთქვათ 12 ტრეკიდან 10 უკვე პოპულარობას პოულობს, ის უკვე მართლა მიუთითებს იმაზე, რომ არტისტი არის ნიჭიერი, ის არა მხოლოდ მუსიკოსია, ის წერდა, ის დღემდე წერს მუსიკას და ეს ბიონდისის პირველი კომერციული გასტროლია, მაგრამ უნდა აღნიშნოს 2014 წელი შავი ზღვის ფესტივალზე მოიწვია ისტენ პრომოუშენმა, მერე რომელიღაც კომპანიამ კორპორატიული თავისი აიუბილეო დღის აღსანიშნავად მოიწვია, მაგრამ საზოგადოებისთვის, მარიო ბიონდი ფართო საზოგადოებისთვის ეს არის პირველი გასტროლი, იმიტომ რომ ვიღაცა ცნობს მას, ვიღაცა მარიცის, ამიტომ ჩვენი დანიშნულება ის არის, რომ არ გავიმეოროთ ის პროგრამა რაღაც სიახლით, ის ულამაზესი, როგორ გითხრათ, რაღაც სიურპრიზი, რომელიც უნდა ჩვენ მომზადოთ მსმენელს, ამაზე ცოტა მოგვიანებით გეტყვით. ინა, ჩვენ თვალი გადავავლეთ, ვიდრე გადაცემას დავიწყებდეთ, კომპანია სტარის არტი და აღმოჩნდა, რომ თაგის არტს აქვს საოცარი ისტორია მოძებნოს და ქართველ აუდიტორიას შეთავაზოს განსაკუთრებული შემსრულებლები და ვარსკვლავები. საინტერესოა თქვენი შეფასებით
თავის კრიტერიუმები, რითაც ირჩევა და შემდეგ ის აუდიტორი, რომელიც ხვდება. როგორ მოდის თანხვედრაში და რა შეგვიძლია ვთქვათ უკვე იმ ღონისძიებაზე, რომელსაც აი 27-ში ვაანონსებთ, რომ შედგება. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, მოგესალმებით. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წარმოვადგენთ აქ ის არც და წარმოვადგენ ასევე ანელ აღიძეს, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ორგანიზაცია, ეს კომპანია არის აბსოლუტურად განსხვავებული. განსხვავებულობა რაც გვძანეთ არის, რომ ეს არის ხარისხი ძალიან მაღალი დონე. ძირითადი მიზანი რაც არის ამ კომპანიის და ჩემთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს გახლავთ ძალიან ინოვაციური ახალი პროექტების გახორციელება და ძალიან გემოვნებიანი კულტურული პროექტი შეთავაზება ქართველებს მენელისთვის და თაგის არც უკვე 20 წლიანი გამოცდილება აქვს ამასთან დაკავშირებით და მნიშვნელოვანია რომ ეს არის უკვე საიუბილეო წელი და სწორედ აქედან გამომდინარეობს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემთვის პირადად აი ამ გუნდში შემოერთება და მე ძალიან დიდი მადლობა ანის ძალიან დიდი ნდობისთვის თითოეული წევრი აი თაგის არტის ავარძარიან ესეთი მოტივირებული ძალიან დიდი პასუხისგებლობა იმიტომ რომ გარდა ხარისხისა აქ ხდება ქართული კულტურის წარდგენა საქართველოშივე ხდება ქართული კულტურის პოპულარიზაცია ყველა პროექტი რომელსაც მათ ახორციელებს თაგის არტი აქ ხდება ინტეგრირება ისევე როგორც არამხოლოდ გემოვნებიანი მუსიკის შეთავაზება ქართველებს მენელისთვის აი ეს ხაზგასმას მელია მნიშვნელოვანია თვითონ ქართველი ხელოვანების შემოქმედების წარმოდგენა და მათი შემოქმედების მაქსიმალურად წარმოჩენა ფაქტობრივად საქართველოს წარდგენა ხდება საქართველოშივე და მე ვფიქრობ ეს განსხვავებულობა ამათი მთავარი პოზიციონირება რაც არის რომ ეს მსოფლიო კულტურული ინტეგრირება ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო კიდევ ამისთვის იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ გემოვნებიანი მუსიკალური პროდუქტი როგორც მოგეხსენებათ გვაქვს ძალიან კარგი სურპრიზი დაგეგმილი აი ამ პროექტთან დაკავშირებით ანი ისაუბრებს ამასთან დაკავშირებით და აი ეს არის სურპრიზი და სული მოგწონს გამფელთ ქართულ ხელოვანებს აქვთ იმაც საშუალება და გარდა იმისა, რომ ისინი რა თქმა უნდა გამოირჩევიან თავისი რესურსით, თავისი შემოქმედებით, რომ სწორედ ამ უცხოელებთან ერთად მოახდინონ ინტეგრირება და მე ვფიქრობ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამისთვის უღმესი მადლობა ანის რაღაცა განსაკუთრებული დამოკიდებულების თავისი საქმის მიმართ. კეთილი, ან მოდით. ხედავთ იმისა, რომ ყოველთვის რისკებია, ყოველთვის ნებათა ხელვა, ჩვენ დღემდე მოვედით ეს მინდა ვთქვა რომ კი როგორ არა ხელშეწყობა თანადგომა არ შეიძლება მათ გარეში რამე განხორციელდეს ხო ეს ყოველთვის მადლიერება უნდა გამოვხატოთ მაგრამ საამაყოა ის რომ არასოდეს არ ყოფილვართ აი თქვა ისეთი მსუყე დაფინანსებული ნახეთ იმიტომ რომ შესაძ ისეთი მსუყე დაფინანსება გაქვს აი ის ნაფიქრი ხო არ მოდის მიხვდით აი უფრო სულ სხვა აზროვნებით მიყავს ყველაფერი და ამიტომაც ის ორიგინალობა უფრო საამოა და უფრო გემრიელია, როდესაც ეს ყველაფერი სრულდება. 20 წელი რომა არის ამაში ჩადებული. კი, 20 წელი და მისი გვირგვინი 27 ოქტომბერს მარიო ბიონდის შემოქმედებითი საღამო. როგორ შეირჩა? საინტერესოა, ნუ ვიცით რომ ჩარტების ლიდერია, მაგრამ რამდენად ვითვალისწინებთ ხოლმე ანი იმ თქვა გემონებას მუსიკალურს აუდიტორიას გულისხმობ, რაც დარბაში დახვდება ამა თუ იმ ვარსკვლავს. მე შევხედე, მოვისმინე, შევაფასე და მივხვდი რომ საკმაოდ კარგი გამოხმაურება უნდა მოყვეს ამ ყველაფერს. თქვენ წინასწარ როგორ ხვდებით ამას, იმ ტემპერამენტს რომელიც ცენდან წამოვა, რამდენად მოყვება სათანადო, თქვათ, აღქმა აუდიტორიაში დარბაში. საინტერესო კითხვა. თანამედროვე მუსიკალური სამყარო, როგორც ვიცით, არის მრავალფეროვანი, ხო? გამოირჩევა თავისი ჟანრით, სტილით. არის ისეთი ტექსტები, როდესაც ვთქვათ ჟენუსმენ სიმღერას, ხო, რომელიც არის სული შამწდომი. სულში ჩამწდომი. შეიძლება მოусმინო ისეთ ვიდეო კლიპს, ანუ როდესაც ნახულობ შენ და უსმენ სიმღერას, რო აი მართლა არ ვიცი, სტიმული მოგცეს, რაც მოგინდეს, ეს სიცოცხლე გიყვარს, როდესაც შენ საინტერესო თემას უსმენ. მე ხშირად გამომიცდია, ვთქვათ, როდესაც ვთქვათ, ყოფილა რაღაც ისეთი ფაზები ადამიანის ცხოვრებაში, მაგრამ როდესაც მუსიკასთან გაქვს შეხება, ხო? აი სულ სხვანაირად შეუძლია წარიმართოს და მოგატრიალოს უფრო უკეთესისკენ და აი
ასეთი სულის შამწდომი სიმღერები აქვს მარიო ბიონდის და მნიშვნელოვანი ის არის, როდესაც მე დირიჟორმა კახი სოლომიშვილმა მომიწვია დამპატიჟა ვერდის ტრავიატაზე ჩვენთან თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში მთავარ პარტიას ასრულებდა სოფიო გორდელაძე ვიოლეტას პარტიას და მანამდე მე უკვე მოსმენილი მქონდა ის ულამაზესი დუეტი ცნობილ იტალიელ მსახიობსა და მომღერალსა და მარიო ბიონდის შორის, რომელსაც ქვია, აღარ მახსოვს ხა იტალიურად შეიძლება დამავიწყდეს, მაგრამ ავტორი არის გენიალური, ლეგენდარული ამერიკელი კომპოზიტორი ბერტ ბაკარაკი. ანუ ჩვენ უკვე ვეხებით ბერტ ბაკარაკს. სულ მინდოდა ბერტ ბაკარაკის შემოქმედება რაღაცნაირად წარმომეჩინა ჩვენი საზოგადოებისთვის. ესეც მოხდა ამ შემთხვევაში. როდესაც დუეტია საუბარი. დუეტია. და როდესაც მოხდა უკვე ინფორმაციის გაცემა და როდესაც მივიღე თანხმობა ორივე არტისტისგან, იმიტომ რომ ხა სოფიო გორდელაძე უფრო ისეთი საოპერო ხაზით წაიყვანს ამ ყველაფერს იტალიურ ენაზე და მარიო ბიონდი ინგლისურ ენაზე. ესე ქვია კომე იონიორა. ულამაზესი დუეტია, რომელიც დავიდანვე მოვისმინე. საინტერესო კოლაბორაცია გველის წინ 27-ში. მოდით გითხარით ირინა აუდიტორია, ვისაც ველოდებით, როგორ მოხდება მათი შერჩევა, ყიდულობენ ბილეთს, არის მოსაწვევი, აი ეს დეტალები გაგვანდეთ. რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს ძალიან კარგი გემოვნებიანი მუსიკალური პროდუქტი იყოს ფართო საზოგადოებისთვის, სწორედ მიზანიც ეს არის. ამიტომ აბსოლუტურად ვართ გამჭვირვალე ურთიერთობებში, ასევე რა თქმა უნდა ბილეთები შეძენა მათ შეუძლიათ. უკვე შესაძლებელია. რა თქმა უნდა, ტიკიჩის შესაძლებელია ოფიციალურად შეიძინონ ბილეთები და რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ იმდენად ასეთი მოტივირებულები ვარ და იმდენად გვინდა, რომ ეს ყველაფერი იყოს ძალიან მაღალ დონეზე და დარწმუნებული ვარ, რომ აუცილებლად იქნება, რა ხარისხი იქნება რა თქმა უნდა შესაბამისობაში, რომ ეს იყოს მართლა ძალიან მუსიკალური დღესასწაული და ვფიქრობ, რომ აი ძალიან ბევრს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ როგორც ანებძანა, ეს არის პირველი ფართო საზოგადოებისთვის წარდგენა და ამიტომ რა თქმა უნდა ველოდებით ყველა მუსიკალურ ყველა მსმენელს, ადამიანებს, უბრალოდ რომელთაც უყვართ გემოვნებიანი მუსიკის. რომელთაც დაიწყება ანუ დაიწყება 20-ზე, მე მინდა ირინა ცერცვაძეს მადლობა ვუთხრა, აი პირისპირ ვივარ და ვამაყობ მართლა ხანდახან რო ვუსმენ პროფესიონალი ნეც არმდგენისგან ვფიქრობ, რომ ნუ თუ ეს ყველაფერი ჩვენ გაგვეკეთები, ხან ხან სიზმარში მგონია, ხა როდესაც შევავსე მე ანკეტა, უნდა წარადგინო აუცილებლად შენ შესახებ, თქვა თბილისის საკონცერტო დარბაზმა, უნდა იცოდეს შენ ისტორიის შესახებ, ეს ნუსხა რო გავაკეთე, ანუ დაწყებული 20 წლის წინ, მიამაყება ძალიან, მიამაყება, იმიტომ რომ ყველაფერი ხდება ჩვენს ქალაქში. გამორჩეული ვარსკვლავები, რომლებიც ჩამოყავთ ამ 20 წლის განმავლობაში და რაღაცნაირად აღმოჩნდა ისე, რომ სამყარომ დაგვაკავშირა ჯერ კიდე ძალიან ბევრი წლის წინ, 20-ის თუ არა, ნუ 18 მაინც. ჩვენ კონდა შესაძლებლობა რიშარ გალიანოს პირველ, მე მგონი, ხო, ღონისძიებაზე ყოფილიყავით, განსაკუთრებული ემოცია იყო. რა შეიცვალა ამ დროის განმავლობაში, ანი როგორ ფიქრობთ და რამდენად რთულია დღეს აი ამ კრიზისების ფონზე, საომარი ვითარებების ფონზე, რომელიც ჩვენს ირგვლივ ხდება, შეძლო შენი საქმე აკეთო? ჯერ პირველში დაუბრუნდებით თქვენს კითხვას ბილეთის ფასთან დაკავშირებით. ყველაზე დემოკრატიული ფასები გვაქვს. პერსონალურად მე წინააღმდეგი წავედი, რომ მაღალი ფასები შეგვენარჩუნებინა. აუცილებლად უნდა იყოს ხელმისაწვდომი ყველასთვის, იმიტომ რომ 30 ლარიდან დავიწყეთ ჩვენ, 100 ლარამდეა მარიო ბიონდის კონცერტზე ფასი, ბილეთის ფასი. მე ვფიქრობ, ყველა ასაკის წარმომადგენელი იქნება, აბსოლუტურად ყველა, იმიტომ რომ მის რეპერტუარიდან გამომდინარე ძალიან ხშირია, როდესაც გვესმის მარიო ბიონდის შესახებ, რომ მას ადარებენ ბარი უაიტს, მაგრამ მე უფრო წავიდოდი აი ლუ როლს, რომელსაც ნაკლებად იცნობ შენი საზოგადოება. და კიდევ ძალიან ბევრი, მაგალითად აისაკ ჰეიეს, მართალია როგორ გითხრათ, მის შემოქმედებაზე გავლენა იქონიეს მართლაც დიდებულმა არტისტებმა და კარგია, როდესაც გავლენა აქვს ასეთ მუსიკოსებს, მე რაღაც ინდივიდუალიზმს მაინც შენ პოულობ. ვფიქრობ, რომ მარიო ბიონდი არავის არ გავს, იგი თავის ინდივიდუალური სტილით
გამორჩეულია და იტალიის თანამედროვეობის ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენელია. დღესაც ძალიან რთულია დღევანდელ დღეს, მიუხედავად იმისა, ჩვენ უკვე ვიცით, ხო, სადრა ხდება ეს ნებათა ღელვა, ნერვიულობა, ეს თანმდევია ჩვენ საქმიანობაში. Არის რისკები, არის ფორს-მაჟორი, არის საკონტრაქტო პირობები, რომელიც ჩვენ უნდა აუცილებლად ყველა მუხლი დავიცვათ. ძალიან მინდა, რომ მშვიდობა იყოს 27-ში, ჩადარდეს ყველაფერი და არა მარტო 27-ში. რო გადავხედე მე თბილისის კულტურულ კალენდარს, ძალიან საინტერესო საერთაშორისო პროგრამით არის დახუნწლული ზოგადად ჩვენი დედაქალაქი და მე მიამაყება ყოველთვის ის, რომ კავკასიის ყველაზე ევროპულ ქალაქში ხდება ეს ყველაფერი, თორე ძალიან ბევრ შეგვეძლო ჩვენ უცხოეთში დარჩენა, ძალიან კარგი შემოთავაზებები ჰქონდა, მაგრამ ყოველთვის ჩემი სურვილი იყო თბილისში დაბრუნება. კეთილი. დაახლოებით რამდენი ხანს გასტანს კონცერტი და გარდა იმ სიურპრიზისა, რომელიც უკვე ახსენეთ, საუბარია დუეტზე სოფიო კორდელაძესთან ერთად, მარიო ბიონდის, კიდევ რას უნდა ელოდოს აუდიტორია? აუდიტორია უნდა ელოდოს იმ კომუნიკაციას, რაც უნდა მოხდეს დარბაზსა და მთავარ არტისტორის სცენაზე. აი ეს მოხდება აუცილებლად. სადღაც მაქსიმუმ 2 საათი. იქნება 27 ოქტომბერს თბილისის სახელმწიფო საკონცერტო დარბაზში კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩარტების ლიდერი იტალიელი ვოკალისტის სოულისა და პოპ ვარსკვლავი, პოპის მუსიკის ერთ-ერთი საუკეთესო შემსრულებლის მარიო ბიონდი შემოქმედებით სახამოიმართება, ასე რომ შეგიძლიათ უკვე ბილეთები შეიძინოთ, საკმაოდ დემოკრატიული ფასებია ვანიმ თქვა იმისთვის, რომ ხელმისაწვდომი იყოს და მიიღოთ ეს სიამოვნება, დარწმუნებული ვარ, რომ დიდხანს გაგრძელდება და გაყვებათ ეს სასიამოვნო განწყობა, რომელსაც მიიღებთ საღამოს 8 საათიდან. 8 საათიდან, დიახ, დიდი მადლობა და თუ კიდევ ერთხელ მიყვარს თქვენ რადიოში მოსვლა და სტუმრობა და კიდევ ყველამ უნდა იცოდეთ, რომ მარიო ბიონდი არის 9 შვილის მამა. 9 შვილის მამა. ძალიან კარგი. ანი ლაღიძე საპროდიუსერო კომპანია ის არტის დირექტორი და ინეთ ცერცოძე კონცერტის საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელი საუბრობდნენ პირდაპირ ეთერში ამ ღონისძიებასთან დაკავშირებით. მადლობა, რომ გვისმენთ და გვეყურებთ.